ნიჭიერში მუსიკის ყველა ჟანრის შემსრულებელს ნახავთ. ზოგს რეპი უყვარს, ზოგს კლასიკა, ზოგს ქართული ფოლკლორი. ეს ადამიანი კი აქ რუსულების შესასრულებლად მოვიდა. მე ვარ გიორგი ვარძელაშვილი, ვცხოვრობ ქარენში. ვაპირებ ცეკვას და სიმღერას ორივეს ერთად, რომელსაც მღერის გრუპა ნანა და რომელსაც ქვია ფაინი. ესე იგი გრუპა ნანა? გვიმღერებ? გიმღერებ და გიცეკვებ. აუ, რა მაგარი, ეგ ძალიან მაინტერესებს. მე მომწონს ძველი მუსიკა, როგორებიც იყო ლეონტიევი, აგუძინი, ირინა ალეგროვა, ნატაშა კარალიევა. აბა მიდი და გვაჩვენე ცეკვა და სიმღერა ჯგუფი ნანას შემოქმედებიდან ფაინა ფაინა. გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანი? სახელი გვაქვს. მე ვარ გიორგი ვარძელაშვილი. და რას აკეთებ გიორგი? მღერი ვარ და ვცეკვავ ორივეს ერთად. სინქრონში. კი. რა მღერი ხარ ისეც მითხარი? გრუპა ნანას ფაინა. აუ შენ გენაცვალე. გრუპა ნანა. აი ეგ მინდოდა რა. კაი, მიდი. ფაინა, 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 ფაინა. შენა და ოპა, ოპა, შენა, შენა, შენა და ოპა, შენა. შენა, შენა და ოპა, შენა. ფაინა, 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 ფაინა. შენა და ოპა, შენა, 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 შენა და ოპა, ოპა, შენა, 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 შენა. ფაინა, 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 ფაინა. შენა, შენა, შენა და ოპა, შენა. ხოჯა, წამოდი. ფაინა ფაინა. ეს მოჯაგიო. კი. დამთავრდა? სხვა სიმღერებიც იცი? კი. სხვა რა იცი? კიდე რა? თავის თუ ვარდესა, ოღონდ თავიდან ბოლომდე არ ვიცი. ესე? ცეკვით? ხო, რავი, რაღაცა. თვითმფრინავის პონტია რა. სტიუარდესა по имени Жанна. როგორ? უნდა ხალხს უნდა ჟანა, ჟანა უყვირია. ჟანა საიდან მოვიყო, მაგრამ ვიმღერებ. მინდა. სტუარდესა по имени Жанна, обожаю трио Жуана. По имени Жанна. А как у меня не была, и на не была, и на не а какой нерце была. Ангел мой неземной, ты повсюду со мной, стюардесса по имени Жанна. ამ სიმღერაში ფეხები არ დატვირთე, ესე იგი. არა. არ უნდა აქ ფეხები დატვირთო. არ ითხოვს ხო? გიორგი წარმომიდგენია შენს ქვევით ვინ ცხოვრობს რა დღეშია ამას რომ საწყალი. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ გიორგი. მართლა მაგარი ტიპია გიორგი, ხო? კი. ხალხი ძალიან გაამხიარულებ. მაგრამ რაც შეეხება შესრულებას, რა გითხრათ? შენ დარბაზს თუ უსმენ? დარბაზ. ხალხის გართობა კი, მაგრამ ხალხის გარტობასაც გააჩნია. გეგა, კი თუ არა? მე წარმომიდგენია ეს უფრო განვითარებული ეგეთივე მოცეკვავეებით და ფონოგრამით და ვამბობ კი. შენ ნახე ხა შემდეგ ტურში რო გადაიყვანონ გიორგი. სულ გაზმანობები იქნება აი რა. გაზმანობები და ლეონტიევები ის გვექნება. სვენა. მე მაინც მგონია რომ ერთ ჯერ სანახავად ეს ნომერი საკმარისია. ვამბობ არას. ერთი კი გეგასგან, ერთი არა სოფოსგან. მანოზეა დამოკიდებული რა სიტყვის? გიორგი, კაი ბიჭი ხარ. სცენაზე ეფექტური ხარ, მაგრამ სამწუხაროდ მეც არა ვმგონია. სამწუხაროდ ორი არა გაქვს და ვერ გადახვედი შემდეგ. გიორგი, შენი ფასი არ იციან ამათმა. ყველას უსურვებ წარმატებებს ვინც მიიღებს მონაწილეობას. ვაიმე რა საყვარელი, ყველას უსურვ წარმატებას. სამწუხაროდ მხოლოდ ქარიზმატულობა არ აღმოჩნდა საკმარისი. წარმატებები გიორგი. ფაინას და სტიუარდესას ნახევარფინალში ვეღარ მოვისმენთ. რეკლამის შემდეგ.